გამარჯობა, დღეს 16 თებერვალია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1941 წლის 16 თებერვალს დაიბადა ჩრდილოეთ კორეის ყოფილი მეთაური კიმ ჩენ ირი. 1958 წლის 16 თებერვალს დაიბადა ამერიკელი რეპერი, მსახიობი და პროდიუსერი Ice-T. 1986 წლის 16 თებერვალს დაიბადა ურუგვაელი ფეხბურთელი დიეგო გოდინი. მან კარიერის უდიდესი ნაწილი გაატარა მადრიდის „ატლეტიკოში". 1990 წლის 16 თებერვალს დაიბადა კანადელი მომღერალი და პროდიუსერი ვიქენდი. 1989 წლის 16 თებერვალს დაიბადა ამერიკელი მსახიობი ელიზაბეტ ოლსენი. 1964 წლის 16 თებერვალს დაიბადა ბრაზილიელი ფეხბურთის ლეგენდა ბებეტო. 1988 წლის 16 თებერვალს დაიბადა სამხრეთ კორეელი მსახიობი კიმ სუ ჰიუნი. 1991 წლის 16 თებერვალს დაიბადა ესპანელი ფეხბურთელი სერხიო კანალესი. 2000 წლის 16 თებერვალს დაიბადა ამერიკელი კალათბურთელი კობი უაიტი. ის 2019 წლიდან თამაშობს ჩიკაგო ბულსში. 1891 წლის 16 თებერვალს დაიბადა ქართველი მათემატიკოსი და მექანიკოსი ნიკო მუსხელიშვილი. ის იყო საზოგადო და სახელმწიფო მოღვაწე, ასევე საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის ერთ-ერთი დამფუძნებელი და პირველი პრეზიდენტი. ნიკო მუსხელიშვილი იყო მათემატიკისა და მექანიკის ქართული სამეცნიერო სკოლის ფუძემდებელი. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.